ეს ნია კვარაცხელიაა, მომღერალი ზუგდიდიდან. ნიჭიერისთვის საგანგებოდ მოემზადა, ფორმაც შეიკერა და როლიც მოირბო. მე ვარ ნია კვარაცხელია, 13 წლის, ქალაქ ზუგდიდიდან. 6 წლიდან მღერდი ვარ. სიმღერა ჩემთვის ყველაფერია. მინდა რომ პოპულარული გავხდე და ნიჭიერს იმისთვის მოვედი, რომ ჩემი ნიჭი გამოვავლინო. გამარჯობა, ლამაზო ბავშო. გამარჯობა. რა საყვარელი ხარ? ძალიან საყვარელია, მაგრამ სად მიდიხარ ბებოსთან? შევიკერე ფორმა, რომ მოსწონებოდათ ჟიურის წევრებს და უფრო კარგი გამოსულიყო ეს ნომერი. კარგი. აბა მიდი გაიქეცი. ნია, აბა მიდი. გამარჯობა. გამარჯობათ. თქვენი სახელი? ნია. საინტერესო ჩაცმულობა გაქვს უკვე, აბა მოგვიყევი რას გააკეთებ? გიმღერებთ კინოკომედიიდან ჩემი მშვენიერი ლედი ელაიზას სიმღერას. გისმენთ. ჩემ მშვენიერი ლედი. All I want is you somewhere far away from the cold night air. It's far ზარივი კრიალა ხმა აქვს, არა? Lovely. Someone dead resting on my knee, warm and tender as he can be. პირი იქა, ღვინი აქა, ქატო იქა, სამი კი აქა. ნია, ძალიან მუსიკალური ხარ, არაჩვეულებრივად გრძნობ ბგერას. მე ვამბობ კის. ერთი კი. შესრულება იყო lovely, მაგრამ lovely კი. Lovely კი. ძალიან კარგი მსახიობური მონაცემები გაქვთ და ამიტომ თქვენ გაქვთ სამი კი, გადასული ხართ შემდეგ წრეში ვნახავთ. რა თქმა უნდა, დარბაზის აღფრთოვანებულია ამ ნია, როგორი საყვარელი იყავი, რა კარგი. მართლა. ნიას მზადებას უკვალოდ არ ჩაუვლია. მას სამი კი აქვს და ის მეორე ტურშია.